დღემშვიდობისა. ვიდეოს ჩაწერის დროს გვაქვს ასეთი სტატისტიკა. მადლობა ექვს ადამიანს, რომელმაც ჩვენი არხი გამოიწერა, ოთხ ადამიანს, რომელმაც დააკომენტარა და 12 ადამიანს, რომელმაც პოსტი მოიწონა. ასევე Facebook-ზე ოთხმა ადამიანმა დაგვიკომენტარა, 34-მა მოიწონა თვითონ პოსტი და ორმა ადამიანმა დამატებით გააზიარა. ეს გული კიდე თქვენ ჩემგან. პირველი ვიდეო იყო პირველი დაბრუნების, ასე ვთქვათ, გამოხმაურება. ასე რომ ყველას მადლობა. ჩიტუნი შენ კიდევ ნახვამდის არ მიწყინო. ერთმანეთს ნამდვილად ვეღარ შევხვდებით იმედია და არ მინდა რომ ნაწყენი დარჩე. მე გპატიობ ყველაფერს. აბა კარგად იყავი. წინაზე ვამბობდი 2 წელი მეთქი და რო გადავამოწმე, კარგი 3 წელიც გასულა. აქაურობა ნამდვილად არ მომენატრება. ცოტა უცნაური ადგილი მაქვს შერჩეული საცხოვრებლად, რადგან მარტივად მოსაგნები არ ყოფილიყო აქაურობა. და ასე ერთიდან მოიცადე, რა ხმა არის? რა ჯანდება? არა, არა. აი, კიდევ ერთი მათგანი. უხ, შენ რა გითხარი? გასული ჩანაწერის მერე რომ გითხარით რაღაც გარღვევა იყო ეტყობა თქო. აი დაიწყეს შერემონტება, რომ მაქსიმალურად აღადგინონ ყველაფერი, შესაბამისად გაქცევისთვის ძალიან ცოტა დრო არის. და ხო, ეს მეორე ოთახი, სადაც ძირითადად ვატარებდი ხოლმე დროს, ეს კიდე პატარა საყვარელი თქო მოგატყუებთ, მაგრამ რაღაც არსება არის, რომელიც ასე ვთქვათ, მოვიშინაურესავით და ვაჭმევ ხოლმე ხანდახან. ნუ ახლა იფიქრებდით მტრედი მოგეშინაურებინაო, ანკატაო, მაგრამ ორივესთან ვცადე მეგობრობა. ნამდვილად ვაჭამე კიდევაც, მაგრამ უარი მითხრეს. კარგი. ეს იქით იყოს. ხო, ნუ არა მგონია აქედან რაიმეს წაღება შევძლო, ამიტომაც უბრალოდ წავედით. ხო, ეს კიდე ჩვენთან აქ ყოველ შემთხვევაში უფასო არის. ხურდის ჩაგდება არ უნდა. ნახვამდის, არ მომენატრები აქაურობაო და აღარც დავბრუნდები. ფუჰ. ჰეი, იაგამი, აქეთ! იჩქარე და დროზე აქ მოდი. რას მეჩხუბები? მივიღე შენი შეტყობინება. ძალიან კარგი, მოკლედ, მივდივართ. როგორც იქ. კარგი, მაგას თავი რო დავანებოთ, იმდენი რაღაცა მოხდა ეს რა არის? ჯანდაბა ისევ განგაშის ხმაა. ეს ხა გვაკლდა სრული ბედნიერებისთვის. ჩქარა, ჩქარა, მიდი, მიდი, იქიდან დაგხვდები. გადი, სანამ გადაუკეტიათ. იმედია შიგნით არავინაა. ოხ, შენ მტრედ უნდა შენა. მიხარია რომ შევრიგდით. უნდა ვიჩქაროთ, ბევრი დრო არ გვაქვს. მოკლედ რო გითხრათ, ჩვენიანები აქ არიან ანიმეთივიდან. გენიალურია. კი, კი. გამოდის უკან დასახევი გზა აღარ არის. ამოიფარე, ფრთხილად იყავი. არ დაგინახოს. ახლა ჩაიკეტება, ხო იცი? როგორც ჩანს, ჩემი წასვლის დრო მოვიდა. როგორც თანამშრომელს არ შეგექმნება ხო პრობლემა? თავს გაუფრთხილდი. აბა დროებით და მადლობა ყველაფრისთვის. ისევ შევხვდებით. მოკლედ, ინი აქ მთელი ამ დროის მანძილზე ჩემთან ერთად იყო. გასვლის საშუალება ჩემგან განსხვავებით ყოველთვის ჰქონდა, მაგრამ მამხნევებდა და გვერდში მედგა. არ გიცნობთ ვინ ხართ, მაგრამ ნახვამდის. ხო და როგორც კი კირა დამიკავშირდა, პირველი რაც იყო, მას შევეხმიანე. იმისთვის, რომ თავი დაეღწია როგორმე და რაიმე პრობლემა არ შექმნილიყო სამომავლოდ. ცენტრალურ ქუჩებზე სიმართლე გითხრათ, ერთხელაც არ ვარ ნამყოფი. სულ ასე კარიკარ დავძვრები ხოლმე, რომ რაიმე პრობლემა არ შეიქმნას. საკმარისია ერთხელ დამიჭირონ და ფიზიკურად სამუდამოდ აქ დავრჩები. ამიტომ მიწევს ახლა სიფრთხილე გამოვიჩინო მტრედუნიე. კარგი რა, აბა როგორ იქცევით? პურის დაგდება არ შეიძლება და თუ სადმე დაგდებულს დაინახავთ წირს, აუცილებლად სადმე მაინც შემოდეთ ზევით. დამიჯერეთ ეს ელემენტარული რაღაცა. ისევ თითოეულ ჩვენგანს სარგია. საქმე ძალიან სერიოზულადაა. სამაშველო ჯგუფები ჩართეს როგორც ჩანს, აი ეგ. იქიდან ვერ დამინახავენ, მაგრამ სიფრთხილეს თავი არ სტკივაო, როგორც ამბობენ. კარგი, კარგი, ვიჩქაროთ ნელა. ვიჩქაროთ ნელა. ძალიან დავიღალე უკვე აქაურობით. ერთი სული მაქვს.. წესით ბევრი აღარ დამრჩა. თქვენც აღარ მოგაწყენთ ჩემი აქა-იქ ძრომიალით. ეგ არის. ძირითადი ნაწილი გავიარე, თქვევით კიდე? არა. არ გაინძრე. არა, არა. ადგილზე დარჩი. ოღონდაც ეს არა. არ გაინძრე მეთქი. რას გაჩერდი. იკეთებთ? უკან დაიხიე. სასწრაფოდ. რა საქმე ცუდადაა. ფრთხილად იყავი. მოემზადეთ, გავდივართ. ფრთხილად იყავი. კირა. უახ. კირა. უხ შენი. ჯანდაბა. მოშორდი, მოშორდი აქედან. იაგამი არ იდარტო. კირა. მთავარია შენ გახვიდე. ოღონდაც ახლა არა, მად გაჩერდი. ზედმეტი ფრთხილად მოქმედებების იყავი, კირა. გარეშე. არ ინერვიულო, რამეს აუცილებლად მოვიფიქრებთ. მიდი გათიშე. კირა! ნუ გონია რომ თქვენი დრო დადგა. ამის უფლებას არ მოგცემთ და აქედან აუცილებლად გავალთ. გასაგებია შენთვის გავალთ. ახ. თავი მისკდება. სად ვარ? ბიჭებო. არა, სად წაიყვანეთ? მარტო რატო ვარ? ეი, გააღეთ აქ ვინმემ? სად არიან ბიჭები? ხმა მოიღე, ნუ ხარ ჩუმად. ხმა მოიღეთ მეთქი. ახ, ეს რა იყო? მოიცადე, არა, ბომბი არა. არა, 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 ოღონდაც ეს არა. არა! ნამდვილად არ მეგონა, რომ აქედან მშვიდობიანად გამეშვებდა ვინმე. და ყველაფერი მარტივად იქნებოდა. ცოტათი მარტივად მაინც. მაგრამ ამას არ მოველოდი. რა ხდება? გადავრჩი თითქოს, მაგრამ ეი, ეს რა არის? რა? ეი. მოიცა? იაგამი, იაგამი, გესმის ჩემი ხმა? როკაი ვარ. რა? გაუმარჯოს, მაგრამ როგორ მოახერხე გადარჩენა? ბიჭებზე ნუ ღელავ, კარგად არიან. ხოლო ეს ავარია კიდე მე მოვაწყე. უკან გაიწიე? მოიცადე, მხედავ კიდევაც? მადლობის მეტი რა მეთქმის? ხო მაგარი რობოტია. ჩემი გადაწყობილია. მაგარი, გენიოსი ხარ მეგობარო. მოკლედ, გამომტევი გზას გიშვენებ. და იცოდე ფრთხილად იყავი, კარგი? კეთილი, ნამდვილად შევეცდები. ოპა! მომყვები იაგამი? აქ ვარ, მოგყვები. ოპა! აი შენ კი ნამდვილად მჭირდებოდი. კბილი მტკიოდა და როგორც იქნა მოვიშორე. აბა, საით მივდივართ ახლა? სიტუაციას ვაკონტროლებთ. ხოლო სანერვიულო არაფერია. მიდი, აბა ჩამოუშვე. ინებე. არა რა, გენიოსი ხარ მეთქი. შენგან განსხვავებით ისინი ავატარებით არიან. ასე რომ სიფრთხილე გამოვიჩინოთ. ჯანდაბა, მე მგონი ცუდ დროს ცუდ ადგილზე აღმოვჩნდით. არა, რა დროულად უნდა დავახციოთ აქაურობას დავით, თორე აშკარად სწრაფი ტემპით მუშაობენ. ოპა, ოპა. რა მოხდა? ხმაური იყო და გამოსახულება გაქრა. ფუ ამისიც. კარგი, მოპირდაპირე მხარეს. წითელსახელურიანი თეთრი ჟალუზია. გააღე და შემოდი. ესეც წითელი სახელური. აბა თუ მომაგნე ბატონო იაგამი. ახლა კი ვითამაშოთ დამალობანა. ვინც დამალული არ არის, ჩემი ბრალი არ არის, რაღაც აქ უნდა იყოს. ოპა. სტუკა. იაგამის გაუმარჯოს. გაუმარჯოს, გაუმარჯოს. ის ჩემი რობოტი სადაა? ნუ რობოტზე რა გითხრა? შემოდი, შემოდი, ხელს ვერ ჩამოგართმე. ხო მიცი რეალურ თანშეხება სიგნალს აძლიერებს. ეგ არაფერი, აბა მოყევი რა ხდება. მოკლედ, აქაურობა ჩვენ მოვაწყეთ. აჰა. თავდაპირველად გარედან, მერე კი უკვე აქედან ვცდილობდით შენთან დაკავშირებას. ოპა. თითქმის ყველაფერი უკვე უკან მოვიტოვეთ. ამიტომაც დასაკარგი დრო უკვე აღარ გვაქვს. შენგან განსხვავებით, როგორც უკვე გითხარი, ჩვენ აქ ავატარები ვითვართ. დაახლოებით 20 წუთში კი რა და ურაჰარა გაითიშებიან და უკან დაბრუნდებიან. აჰა, საინტერესოა. ხოლო შენ კი რადგან სხეულით ხარ, გზა ცოტა გაგიგრძელდება. აბა რამე ნივთი დადევი, იმისთვის რომ მონიშნა გავაკეთოთ. აქ დავდო? კარგი. ნახოთ რა გვაქვს. <laughs> რა ვიცი რა შეიძლება, მოდი ეს იყოს. თავიდანვე რო შემოვედი თვალში მომხვდა. ესეც მე. კარგი, შეხედე ახლა რა ხდება. გასვლის წერტილი ყველას საერთო გვაქვს. მაგრამ ამ სამყაროდან რომ რეალურში გადაგიყვანოთ, რაღაცა დროით მოვახერხებთ. მშვენიერი. მოცემულ წერტილში გამართვის მერე ბიჭები ვირტუალურად მივლენ, ხოლო შენ ფიზიკური ფორმით მატარებლით უნდა მიხვიდე. არა და მაგრად შემაშინდა. შემდეგ კი სულ ყველა ჩვენს რეალობაში გადავალთ. იმისთვის რომ სრული ფორმით დაბრუნდე, ერთი კვირა გექნება. ისე კარგს ვიზავთ თუ ვიჩქარებთ, იმიტომ რომ მატარებელმა არ გვაგვასწროს. დანარჩენ დეტალებს მერე გეტყვი. კარგი, იაგამი, აბა დროებით. უი ხო, იქ პატარა გამოძლიერებელია და მიდი აიღე. აბა შეხვედრამდე. ნახოთ აბა ამას რა შეუცლილია. უჰ. უჰ, გეთქვა მაინც ასეთი ცხელი რო იყო. აბა. გამოსვლის შემდეგ კარები უნდა მიიხუროს. იაგამი, იარაღის მოცემა დამავიწყდა. რა იცი რა ხდება? ფრთხილად იყავი, დატენილია. იმედი მაქვს არ დამჭირდება გამოყენება, მაგრამ ცოტაც და საერთოდ ვეღარ გამოვიყენებდი. თუმცა მადლობა. აბა, ვნახოთ ერთი, რა იარაღი გვაქვს. ცარიელი რო არი? ცარიელია? აი აიღე. წარმატებები. ო, გაიხარე. ახლა კი ველური დასავლეთისკენ. <laughs> ეგ ხუმრობით. ხო, დიდად გამოცდილება სროლიც არ მაქვს. მართლა გაისროლა. ხო, მე უფრო ხმლებს ვიყენებ ხოლმე. <laughs> ჩემ დროს არ იყო იარაღებიო. <laughs> კარგი, ეხლა რამე დასალევი მოიცადე, ეს რა ქუდია? ქუდი, მოდი ქუდი, ქუდი, ქუდი. ოპ. ქუდი გვაქვს. და ლუდიც ხო არ დავაყოლოთ. ესე არ ვსვამ ხოლმე ზოგადად მეგობრებო და არც გირჩევთ რომ დალიოთ. მომწყურდასავით წყალი არ იყო და ძალიან კარგი რომ გატყდა. თავი არ უნდა გაიმართლო, სასმელი არ გვინდა. თუ წყალი არ არის, დაელოდე როდესაც იქნება. არანაირი ალკოჰოლი და სიგარეტი, მაგრამ გასაღები გვინდა. მოიცა ვცადო. პიუ! აღარ გინდა? კიდევ ერთხელ უნდა გავიმეორო ეს სიტყვები, აქაურობავ არ მომენატრები. ერთი ცხენი მაკლია და მაგარი შერიფი ვიქნები. პიუ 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 პიუ! მოკლედ მეგობრებო, ბიჭებზე არ ინერვიულოთ, ინიც თავისი გზით გავა და მეც როგორც იქნა დავბრუნდები უკან, ხოლო რა მოხდება შემდეგ? ამას ერთად გავიგებთ.